ორი ავტოსაგზაო შემთხვევა მოხდა გუშინ ზუგდიდში, სოფელ ხამისკურში. ოპელის მარკის მსუბუქი ავტომობილი ორ მოტოციკლეტით მყოფ ახალგაზრდას შეეჯახა. შეჯახების შედეგად ადგილზე გარდაიცვალა ნიკა, ნარმანია, ხოლო მეორე, მასთან მყოფი, დავით, შამათავა, სხეულის სხვადასხვა დაზიანებებით ზუგდიდის რეფერალურ საავადმყოფოში გადაიყვანეს. კლინიკის მორიგი ექიმის თეა ყვარაცხელიას განმარტებით, შამათავას მრავლობითი დაზიანებები აღინიშნებოდა, რის შედეგადაც ის ქუთაისის კატასტროფის ცენტრში გადაიყვანეს. დაზიანებულის მდგომარეობა ამ დრომდე სტაბილურად მძიმეა. არსებული ინფორმაციით დაკავებულია ოპელის მძღოლი, ის საჭესთან ხიზელ მდგომარეობაში იჯდა. იმყოფებოდა კომატოზურ მდგომარეობაში. არასტაბილური სასიცოცხლო პარამეტრების გათვალისწინებით პაციენტი გადაყვანილი იქნა ფილტვის ხელოვნურ ვენტილაციაზე. ჩატარებული კლინიკო-დიაგნოსტიკური კვლევების შეფასებით დიაგნოზი ვერიფიცირდა როგორც ქალატვინის დახურული ტრავმა, თავის ტვინის დაჟეჟილობა, მარცხნივ ყრმალის ძვლის მოტეხილობა, ცხვირის ძვლის მოტეხილობა, ორივე ბარძაყი შუა მესამედის მოტეხილობა ცდომით. გადაუდებელი დახმარების ჩატარების შემდგომ პაციენტი გადაყვანილი იქნა ქუთაისის კლინიკურ საავადმყოფოში შემდგომი მკურნალობის მიზნით. მეორე ავტოსაგზაო შემთხვევა ანაკლი ცენტრალურ მაგისტრალზე მოხდა. ერთმანეთს ორი ავტომანქანა და ერთი მიკროავტობუსი შეეჯახა. სხეულის მცირე დაზიანებები მიიღეს მიკროავტობუსში მსხვდომმა უცხო ქვეყნის მოქალაქეებმა. მათი მდგომარეობა სტაბილურია. შემოყვანილი იქნა ხუთი პაციენტი, მათგან ოთხის მდგომარეობა იყო დამაკმაყოფილებელი და გადაუდებელი. დახმარების ჩატარების შემდგომ პაციენტები გაეწერნენ ბინაზე, რაც შეეხება ერთ პაციენტს. მოთავსებული იქნა ტრავმატოლოგიურ განყოფილებაში ბეჭისა და ლავიწისრულის მოტეხილობების დიაგნოზით. არსებული ინფორმაციით ავტოსაგზაო შემთხვევა საგზაო წესების დარღვევამ და გადაჭარბებულმა სიჩქარემ გამოიწვია.